როგორც ჩანს, ივანიშვილის რეჟიმმა გაიაზრა, რომ მეგობარი აქტის მიღება არის შეუქცევადი პროცესი, იმიტომ რომ ჩვენ ვხედავთ, რომ ყოველდღიურ რეჟიმში მყარდება ორპარტიული მხარდაჭერა ამ აქტის მიმართ, მათ შორის პრეზიდენტი ტრამპის უშუალო პოლიტიკური გარემოცვისგან და როგორც ჩანს, ამის ფონზე ეხლა დაიწყო ახალი პროპაგანდისტული, ასე ვთქვათ, ტალღა, როდესაც ივანიშვილის პროპაგანდისტები, რომელთა ნაწერი უბრალოდ მართლაც აჩენს შეკითხვას, რომ ამ ადამიანებს აქვთ თუ არა საღი აზროვნების უნარი ზოგადად, ეხლა დაკავებული არიან რაღაცა ახალი მითის შექმნით, ეგრეთ წოდებული Deep State-ის მიერ ტრამპზე დამყარებული კონტროლის თაობაზე. ეს ყველაფერი ერთადერთ რამეს აჩვენებს, რომ ბიძინა ივანიშვილმა იცის, რომ მას უახლოვდება მეგობარი აქტის მიერ გათვალისწინებული ის რეჟიმის სანქციების, რომელიც იქნება მისთვის და მისი რეჟიმისთვის საქართველოში დამანგრეველი დარტყმა და ეხლა წინსწრებით ცდილობს მოამზადოს რაღაცა პროპაგანდისტული საფუძველი იმისთვის, რომ საზოგადოება, ასე ვთქვათ, შეაგუოს იმას, რომ ტრამპის ადმინისტრაციასთან ურთიერთობების გადატვირთვის არანაირი შანსი მის ხელისუფლებას არალეგიტიმურ რეჟიმს არ აღმოაჩნდა. ეს არის ერთადერთი დანიშნულება აი ამ ბოდვითი თხზულებების, რომელსაც აქვეყნებს გზოდმდრო და დრო ბატონი შათირიშვილი.